ცხოვრობ სოფელ ზემო ხუთში, კონფლიქტურ ზონაში, სადღაც საზღვართან 500 მეტრში. სოფელში აი ახალგაზრდობა ვიყავით, პატარა პერიოდში ვიკრიბებოდი ბევრი ბავშვი ვიყავით, მაგრამ ეხლა რო გავხვიდი, აღარ შეიკრიბე, აი კაცლილია, წასულია, ზოგი მუშაობს და არავის აღარ უნდა მიწაზე შრომა რა. თითქოს არაფრის მომცემი არ არის, მაგრამ საბოლოო ჯამში რო იშრომოა რა, შეიძლება სოფელში ძიმის გაკეთება რო გქონდეს ყოველთვიური შემოსავალი. Anu esmis me is rom akhalgazda biçevi, çemin toli biçevi rom idiyam. Galakshi da datsvashi 200 larze da 300 larze mushaobe, rotsa sheizleba ro ak 11-meti gaaketu ra da 11-meti gamoimushao da tan sheni moceulit ragatsa shekna. Me mgoni me ragats kargi grdznobats ari, rotsa shenshi romob, sheni moceuli gak da imiti ragatsa saketit ra. Es aris chemi khekhilis baghi, romelis gashenebulia 1 hektarze. აქედან დაახლოებით 800 ყუთამდე ვიღებთ ხომ წლიურ მოსავალს. მაგრამ ერთი ჯიში არ არის ამ ბაღებში, არის სხვადასხვანაირი ჯიშები. თეთრი ვაშლის ჯიში არის და წითელი ვაშლის ჯიში. ეს სათბური გავაკეთე შარშან უსადნეოს დაფინანსებით, თანამონაწილე იყო აფხაზეთის მთავრობა. დაფინანსება იყო 70%-იანი პროექტები იყო ესეთი, დავწერეთ, გავიმარჯვეთ იმ პროექტში. დაგვეხმარა მოძიებაში ყველაფერში, ამასალებით ყველაფერში ისინი დაგვეხმარნენ, ამერიკელი ხალხი. შაშან პირველი მოსავალი მივიღე შემოდგომით, პამიდურის მოსავალი. მაგრამ ცოტა გამოუცდელი ვიყავი შაშან, წელს ვქვეთ, გავაკეთე, ისწავლე ცოტა რაღაცები. და წელს რა უკეთესი მოსავალი მაქვს ჩემი აზრით. ეს არის პომიდურის სათბური, ეს არის კიტრის სათბური. კიტრის მოსავალი გვაქვს უკვე. კიტრის რეალიზაციას უკეთებთ ადგილობ ბაზარზე, აქ სოფელში მაღაზიებში ვაბარებთ და კიდევ თბილისში ვყიდით. ეს ჩვენი კიტრი. აქ არის გამყოფი ზოლი ჩვენი და ოსების. მანამდე ვერ ამოვდიოდი ჩვენ აქამდე, სანამ ეს ხობი არ იყო, იმიტომ რომ არ იცოდი ადამიანმა სადამდე უნდა მოსულიყავი რა, იჭერდნენ ეგრე და მიყავდათ მერე და ადმინისტრაციული ჯარიმები ჰქონდათ და მერე კი უშვებდნენ, მაგრამ ყოფილა ისეთი შემთხვევები რომ წაუყანია თვინს ან მენახირეები რომ აქამდე ანუ ამ საზღვრის იქით გადასულა, როცა ეს საზღვარი არ არსებობდა და ეხლა მიციან ადამიანებმა და იქით უკვე აღარ გადიან, აღარც ისინი აღარ გადმოდიან. ან შემოვლა სახურციელებენ ხომ რა, ყოველ დღე ალბათ ბაღში როგორც ხომ და რომ მუშაობთ ყოველ დღე, მთელი დღის განმავლობაში რო ვიყეთ, ყოველ დღე ჩამოვივლიან ხან პატარა მანქანით, ხან ბეტერით დიდი ურალით და ამოწვევენ ხომ საზღვარს. ეხლა ჩაუხოთ ჩემ ნაკვეთთან, მივალთ. ეს არის ჩემი ნაკვეთი, აქ მთესია კარტოფილი და ახლობი ჩემი ნაკვეთიდან არის 200 მეტრი საზღვრამდე. ეს გვაშორებს საზღვარს 200 მეტრი ყოფს, ეს გამყოფი ზოლი საზღვრის. აურა ხარ მოძი. თოხნე. თოხნი ბალახებს აგლიჯავ რა ვიცი. მეორეთ. აურა ხო ამოვიდა შეხი. არ გეჩინიათ აქ როგორ ნაკვეთი? არაფრისა. აბსოლუტურად. ისინი ჩვენ არ გვაწუხებენ, ჩვენ ამათ არ ვაწუხებთ. კითხავი არ გადავდიო, არ გადავალ, ისინი აქეთ არ გადმოდიან. ვისა უნდა შემეში? თუ გამოიერა ვიღაცა გიჟმა და ისროლა აქეთ კენდა მომკლა რა უნდა. ომი ხო იყო. სამი წელი ვერ ამოვედით. სამი წელი იყო პატრონო და მე ეს საზღვარი რო გაკეთდა, სულ დაყმირებული იყო ეს დაკეთები, არაფერი მოსავალი ვერ გიყვანდა. ჩვენი ნაკვეთებიც არის იქა დარჩენი. რამდენიმე გექტარი. შევალთ მალე. ვერთმოქნას, ვერთმოგის ისმით. მე ამ ღობით ბაღები შემოვღობოთ. ახსნათ და აღსანიშნავია რომ ის ფაქტი რომ მე უფემ გააკეთა აქ ჩვენთან ხელოვნების სკოლა, თავის მოძიებული დაფინანსებებით, რაღაცეებით და ამ თვითონ დაიოკა რა ეს ახალგაზრდობა იქ ძალიან სასყიდლოდ ყველაფერს
ხელოვნებას, ხატვას, ინგლისური, რუსული, ესეთი ენები თუნდაც საგნები ყველაფერი ისწავლება რა. და აღარ არის ამ ახალგაზრდობაშიც რომ ის სურვილი აღარ არის რომ თითქოს ქალაქში წავიდეს ამის გასაკეთებლად, თუმცა აქვე აქ რაღაც თან ყოს უსასყიდლოდ ყველანაირად და მეც მუშაობ მაქს სკოლაში არის გაკეთებული ჩემმა მეგობარმა გააკეთა ესეთი რაღაცა მეკლდეურობა, ასეთი სახეობა, მეკლდეურობის ბოლდერინგი. ხოშებო დავალაგოთ ფლეიბები. ონზოთ. ვავაჯიშებთ რა ბავშვებს ბოლდერინგის სახეობაში, ამის მიღწევებიც ჰქონდა საქართველოს პირველობაზე ყავდა გაყვანილი 14 წლამდელ ასაკში და სულ რაღაც 4 თვის ნავაჯიშები ბავშვებით მეორე ადგილი და მესამე ადგილი ჩამოვიტანეთ და ვაპირებთ სვანეთში, იქიდან მოწვევაც გვაქვს, იქ ტარდება ეხა საქართველოს პირველობა და დიდი იმედი გვაქვს, რომ წარმატება გვექნება. ყავს ხუთი შვილი, სამი ბიჭი და ორი გოგო. ბედნიერები ვართ დღესდღეობით. ჩემი მეუღლე სწორედ ცხინვალში გავიცანი. ჩემი მეუღლე სწავლობდა ისტორია-ფილოლოგიის ფაკულტეტზე. ჩემი ფაკულტეტია სკოლამდელი აღზრდა პედაგოგია-ფსიქოლოგიის ფაკულტეტი. ცხინვალი ერთ-ერთი ყველაზე წყნარი ქალაქი იყო ჩემთვის. ძირითადად ყველაზე დიდ დროს ვატარებდით ცხინვალში, მეგობრები მყავდა ძალიან ბევრი. სტუდენტობის პერიოდშიც ოსი ახალგაზრდები, მათთან ერთად კარგი დღეები მაქ გატარებული და დღესაც ვისურვებდი იმ ჩემ მეგობრებთან სიახლოვეს. კარგი იქნება რომ ეს დათბეს ეს ურთიერთობა. და ისე როგორც ადრე ვიყავით კეთილ მეზობლურად. ესეთი დამოკიდებულება ჰქონდეს ერთმანეთთან და ჩვენმა შვილებმაც იმოგობრონ მათმა შვილებმაც ერთმანეთთან. მინდა რომ ეს ჩემი მეურნეობა გავაფართო, უფრო დიდი გავხადო, უფრო მომგებიანი გავხადო ჩემი წლიური შემოსავალი. ამასთან ერთად მინდა ოჯახი შევქმნა, ჩემი ოჯახთან ერთად ვიცხოვრო და ვიშრო მოვაქ. აგერ ჩემი სოფლიდან სულ რაღაც 500 მეტრში არის ეს გამყოფი ზოლი და ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ჩემთაობამ მაინც შეძლოს რომ ეს გამყოფი ზოლი აღარ იყოს ჩვენ და ოს ხალხ შორის.